ეს ფორმა რამდენიმე წლის წინ აირჩიეს. მაშინ როდესაც პირადი ურთიერთობების გარკვევა მაინც ასე საჯაროდ მედიის თვალწინ მოხდა. მოკლედ, რამდენიმე წლის წინ ცნობილი გახდა ერთ-ერთი ცნობილი წყვილის განქორწინების შესახებ და ამის შემდეგ დაუსრულებელი სტატიები და სატელევიზიო გადაცემები სხვადასხვა ეთერებში და სხვადასხვა არხებზე. საბოლოო ჯამში არაერთხელ იქნა შეთანხმება მიღწეული იმის შესახებ, რომ ეს თემა დაიხურებოდა, თუმცა თემა მაინც ვერა და ვერ იხურება და თემა მაინც ყოველთვის პოულობს გაგრძელებას შეტანილი სარჩელების ან მოთხოვნილი სასარჩელო საფუძვლების გამო. ეხლა კიდევ ერთი პროცესი დამთავრდა. ამ პროცესზე გადაწყვეტილება მიიღეს, რომ ბესო კალანდაძის მოთხოვნა მოეხადა ბოდიში მის ყოფილ მეუღლეს ციცინე შურღაიას არ დაკმაყოფილდა, თუმცა ამის მიღმა მთელი რიგი წრუწრული დეტალები არის ამ მრავალწლიან ურთიერთობას წარმოშობს საბოლოო ჯამში. მოკლედ, დავიწყოთ ნანუკა შოუში ამ თემის განხილვა გრძელდება, იმიტომ გრძელდება, რომ მე ამ თემას არაერთხელ შევხვები ვარ, თუმცა იმედი მაქვს, რომ ეს განხილვა ამჯერად მართლა საბოლოო და უკანასკნელი იქნება. ციცინე შურღაია ნანუკა შოუში. სასამართლომ გადაწყვეტილება ამჯერად მიიღო თქვენ სასარგებლოდ. რა იყო ბატონ ბესო კალანდაძის მოთხოვნა მაშინ? ნანუკა, გეხაწებით, რომ მე არ გავიმეორებ, ძალიან მწხვენია. მე ვერ გავიმეორებ და არც ეს. არა, თუმცა მაყურებელმა ხო უნდა გაიგოს. მაყურებელმა უნდა გაიგოს, ანუ რა სარჩელში რა სიტყოდა ბატონი ბესო. ირთხოვდა იმას, რომ მე რო ვთქვი, რომ ეს არის ნაძიალა კაცი და მწხვენია, რომ მას ჩემი ქმარი ერქვა, არ არის სიმართლე. სიმართლეს არ შეეძლო ეს ჩემი მოსაზრება. ითხოვდა თქვენგან ბოდიშის მოხდას. ხო, ეს სიმართლეა თუ არა, ეს ჩემი მოსაზრება იყო და მოსაზრებას არ შევიცვლიდი არა. თქვენ არიცით ალბათ იურიდიული საკითხები, მაგრამ ხომ არ გონიათ რის საფუძველზე არ დაკმაყოფილდა მის სარჩელი მაინც? იმიტომ რომ ეს ჩემი მოსაზრებაა და ეხლა რაც არ უნდა სასამართლო მომისოს, მე მაინც ამ აზრზე ვიქნები, ხო? გასაგებია. მე როგორც ვიცი რა, მაგრამ ერთი კითხვა მაქვს. გიცდიათ თუ არა როდესმე ბატონ ბესოსთან გასაუბრება? პირადად შეხვედროდი, პირადად გესაუბრეთ. და რატომ არასოდეს არ გამოგსვლიათ ეს? რა ვიცი, იმიტომ რომ რაღაც შეშინებულია მგონია რა. შეშინებულია თქვენთან შეხვედრა არ უნდა? არა, კი უნდა შეიძლება. არა, იყო ჩემთან მოსული იყო საში ეს ბოლოს არჩელი თქვენს გადაცემაში ხო დახურეთ თემა და. კი, მე ვთქვი კიდევაც რომ მიუხედავად იმისა, რომ პირობა მიეც მაყურებელს რომ დავხურე, მაინც მიწევს შეხვედრა. და ყველასთვის არ მიმაჩნია სერიოზულად და სასაცილოდ მიმაჩნია, უფრო გროტესკულად მიმაჩნია, მაგრამ ყველაფერ ამაზე ლაპარაკი, იმ და სასამართლოები გროტესკულად მიმაჩნია. მაგ თემაზე ოდნავ მოგინებთ ვისაუბრებ, მე მინდა პირველ რიგში გკითხოთ, ბატონო კიდევ შეიტანა სარჩელი მან. გიცდიათ თუ არა მასთან პირადად მოგეგვარებინეთ? კი, ვიცდია, მაგრამ და რატომ არა? მე მგონი დაშინებული ყავს აი ვისთანაც. მე არ მგონია რომ დაშინებული იყოს და გეტყვით ხარ რატომ? იმიტომ რომ მაშინ როდესაც ბესო კალანდაძემ გაიგო რომ თქვენ იქნებოდით ჩემს გადაცემაში სტუმრად, მან გულწრფელად დარეკა ჩვენს პროდიუსერთან და თხოვა ჩვენს პროდიუსერს რომ ჩვენ დავთანხმებოდით იმ ეთერს რომ მასეც მიიღო მონაწილეობა. ბუნებრივია ჩვენ თქვენთან პირობა არ დავარღვიეთ და თქვენ შეგითანხმეთ. იმიტომ რომ თქვენ მაშინ როდესაც იყო გადაცემა ტყუილებით სავსე რაღაცა საოცარი. ამ ყველაფერზე ჩვენ მაშინაც მე მოვიდოდი, თავისუფლად მოვიდოდი. კი, უბრალოდ ხო, ჩვენ მე საერთოდ არაფერს არ მეშინდა. ამიტომ უნდა ვთქვათ რომ ბესო კალანდაძემ დღეს დარეკა და ჩვენს პროდიუსერს თხოვა რომ ის მზად იყო მიიღო მონაწილეობა და შემიძლია ვთქვა პირველად. ქართულ ტელესირჩეში ერთმანეთის პირისპირ ჩდებიან ყოფილი ცოლ-ქმარი ბესო კალანდაძე და ქალბატონი ციცინე შურღაია. ბესო კალანდაძე ნანუკა შოუში. გიჟდავ ჯდება. საწუდეში. ბატონ ბესო მოგზავნე. უღრმესი მადლობა, მოგზავნეთ, აქეთ დაბრძანდით. არ არის არანაირი პრობლემა. უღრმესი მადლობა, რომ მოგზავნეთ გადაცემაში. ბატონ ბესო, რა იყო თქვენი სასარჩელო მოთხოვნა, რომელიც ბოლოს არ დააკმაყოფილა მოსამართლემ? მე ჯერ ვერ გავიგე საერთოდ რაზეა საუბარი, იქნებ თქვენ ამიხსნათ, ვიდრე არ დააკმაყოფილა. საქალაქო სასამართლომ ქალბატონი ციცინემ, როგორც ჩვენ გვითხრა, არ დააკმაყოფილა მათ შორის ვესაუბრეთ თქვენს ადვოკატსაც, მე გუშინ დიმიტრი გაბუნიას. გავიგე, ეხლა ვიგეთყვით, მაშინ ძალიან მარტივად. ეხლა იცით რა არის, უბრალოდ ეს ყველაფერი გადაეზარდა უკვე ანომალიაში. მე მაგალითად სიმონლე გითხრათ, არ ვაპირებდი, 10 წელი გავიდა, ხო? ამის მე 10 ეს დაიწყო. 2007 წელს დაიწყო სასამართლო პროცესი.
ცილის წამებაზე. 5 წელი მიმდინარეობდა. ნუ არ ვიცი მიხლა ეს რა ქვია სასამართლო. ის სარჩელი იყო ეს 5 წელი. არა, ჩემი იყო თავსაუცხადი 2007 წელს მე შევიტანე სარჩელი ცილის წამებაზე, ასე ვთქვათ, რომ მას უარი იყო ის ცნობები, ვითომ მე რაღაც მოვიპარე. ეხლა იცით რა, უკვე მეცნებასავით რა. აი ეხლა მე აქ მაქვს სასამართლოს საახსრობლო ფურცელი. აი ფურცელის თანახმად ეს არის 2000, აი თქვენ რო ნახოთ, აი ბეჭე დარტყმული არის 2012 წლის. მე გალაპარაკებ 2015 წლის განწყობილებას. ერთ წუთით, ყველაფერს თანმიმდევრობით მივიკეთ. კი ბატონო, ეს 2012 წელია, სადაც წერია. 2012 წლის 18 ივნისი. ეს არის სასამართლოს თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება, რის საფუძველზეც სისინო შურღაია ცნობილი არის ცილის წამებლად. აგერ წერია გადაწყვეტილების სარაჯიშო ნაწილი ცისინო შურღაიას დაევალო შურდა რეიტინგის საშუალებით ბესარიონ კალანდაძის პატიოსა და ღირსების კერძოდ ბესარიონ კალანდაძის მიერ ცისინო შურღაიას ნივთების უკანონოდ მითვისების ცნობების უარყოფა. ანუ ესე იგი დაევალა ხო? ანუ მესმის კითხვებით გიპასუხა. და რა არ დააკმაყოფილა გამგებლობა. ეს არის სხვა ბატონო. ეს არის კანონიერ ძალაში ეს არის 2012 წლის სხვაზე საუბრობთ ბატონო. გავიგე და ერთ წუთს მიყვებით აბადო. თანმიმდევრობით მიყვეთ რა. ერთხელ სამუდამოდ რა ქვია ხوار შეიძლება რომ ამ რა ქვია აი რა ქვია რამდენი ფსიქოპატი რაღაცას იტყვის რაღაცას ეს ადამიანი არის ცნობილი ცილის წამებლად. გავიგე ბატონო ბესო. ხალბატონმა ციცინო მამის შემდეგ წარმოადგინა დედა თქვენის აუდიო ჩანაწერი. არა, ერთ წუთში ახლა ხალბატონმა ციცინო ბევრი რაღაცა წარმოადგინა და ბევრი მნიშვნელოვანი მტკიცებულება იყო. არა, ერთ წუთს ახლა ის მტკიცება რა წარმოადგინა, ვისთან წარმოადგინა. ხალბატონო ციცინო მე ნუ ვსაუბრობ თქვენ სპეციალურად. სად წარმოადგინა ვისთან? გამართოთ ეხლა. კი ბატონო. და აქედაც ექსპერტი აიმე მაგას ყველაფერი ექსპერტი და როგორ რომ ის გავხდა ეს თალი ასოცირებულია და დაეცემა ასეთი და დაუწევრო ეს არ არის და ახლა და არაფერს არ ვაჩვენე და ძალიან ხოთ ეს მიიღეთ ხელოვნებაში ასე რომ მიცოდეთ კარგად რომ ორი არის ორი ხარი თქვენი მაგი მიზი ხარი საერთოდ და იქნება თქვენ ორჩიო დავკავთ რომ მოიდააბრუნოთ ეს ძირთები და ყველაფერი კარგად იქნება ადამიანი ცნობილია ცილის წამებლად. ამას დიდი სამარცხვინო რამე არის. მე მაგათ მის მაგერად ვრცხვენია, რომ მე ცილის წამებლად მყავდა ეგრეთ წოდებული მეუღლე რა, რომელიც თავის დროზე მოსკოვში, ეხლა მე არ მithქვია ეს. ერთი წელიწადი პორტატული მაგნიტოფონით დამდებდა თურმე და ჩემ ჩანაწერებს აკეთებდა. რას ვლაპარაკობდი? სად მივდიოდი, სად მოვდიოდი? კაგებეში ნიკივი დამდებდა ერთი წელიწადი და იწერდა სულ ყველაფერს. ეს მე აღმოჩინე სრულიად შემთხვევით. მაშინაც ქმარი იყავით თუ შემდეგ? იმ დროს დიახ იმპერი მოსკოვში როცა ვცხოვრობდი, ერთი წელიწადი პორტატული მაგნიტოფონით ყველა ჩემ ჩანაწერებს, ჩემ ნალაპარაკებს იწერდა. და რა თუნდოდა? ეს მას უნდა შეკითხოთ. ის კი არა უფრო მეტი სხვა ჩანაწერებიც არის. ეხლა მთავარად გეტყვით, რა შეიძლება? სხვა ჩანაწერები ბატონო. ეხლა ამაზე საუბარი. არ მითხრათ რომ ინტიმური ჩანაწერები. არა, ისე დაანოს სხვა ჩანაწერები. არა, სხვა რაღაც იქ კიდე დაუშვათ ვიღაცებთან, მაგას ვიშტო რომ ძალიან შორს წავალთ, თავი რა არის. ეს რატო გითხარით? აი შეიძლება რომ ადამიანის ერთი სიტყვა დაეჯეროს ადამიანმა, რომელსაც ცილის წამებლის სტატუსი აქვს, ეს არის სასამართლოს კანონიერ ძალაში შესული გადაწყვეტილება. შეიძლება ერთ წუთით. აი წავიკითხავ. ნახეთ, ეხლა თქვენ გადმოგიჟდებთ ბატონო ციცინო. გრამატიკა გახსოვთ ქართული. წერია ნახეთ. ჟურნალ რეიტინგის საშუალებით ბესარიონ კალანდაძის პატივისა და ღირსების კერძოდ ბესარიონ კალანდაძის მიერ ციცინო შურღაიას ნივთების უკანონოდ მითვისების პატივისა და ღირსების დავაყენებოთ